გოდგური ვირის მუტელი თავზე დახურე ხუჯაგა. გარშემო შემოგიარე ხო არცად გადგა მრუდა. სიგნალის რაიონი, სოფელი ჭოტორი. ღვინის დალევა მეწადა, ვერას ომცოლი შიშითა. ეგეთი ცოლიც მობილო, ჩემიც მოსტყანდა სხვისის. შავი. ხიკალს რადარ სჭამ ვახტანგო, ბალღო მოგიტყან გამზრდელი. ხელია როგორ ავჭამ მამას მოუტყან მამზელი. შავი. მოკლე კუბო მოკვივიდა, არ ჩავიდა ყორნაული. ერთი მაგის დედაც მოკან ჩავდა, ორად მოკაული. ომალოს სახიკლეში გაგომილი გორბაჩოვის მშრალი კანონის მძვინარებისას. კეიფობს გუწუნ კალაი, მეორე მესამე დღიარი. ზაკონ ვერ მასდრექს ვაშკაცა, ზაკონ რა ჩემი ყლე არის. დიმიტრი ციკლაური და მისი ბიძაშვილი თომა. ჩაგისხა ვერცხლის კბილები, ხო არ გიშლიან ჭამასა. ამ კამპანიამ დააფსას შენი ბალღების მამასა. ლუკა მთიბელაშვილი თანასწორი. იმას რადიქამ როინო რაიც არ არის საქმე. ბებერ ბოს 20 მანეთ მიეც. ცეკა არ აღირს მაგდები. ცოტა ფული რომ მიგეცა, მაშინ რა იყო სათქმელი? მამის პენსიით იშოვნე ჩიტაზე წამოსაცმელი, ყური დამიგდე როინო. რას გეტყვის ამის დამწერი, არც ფული დაგეხარჯება, არც გაგიტყდება სახელი. როცა ძალიან მოგინდეს, გაისვი მარჯვენა. ნეტავ ისეთი ხლებამცა რომზეში გულში შავთხარო. გადავტყანა მთელი ქვეყანა, შავქმნა ახალი საქმე. შემყლეს თუ დამიყარდება, წავალ გუდრუხში დავდგები, სამთუნაც მივცემ წაწალსა, ტყნაულაობით გავწყები. ივანე მახაური და ახალგაზრდა ფშაველი. ახალგაზრდა. ივანე, მე იმით ვიყარ, რომ მამა ჩემს არ გავისო. მამა სადა ყავ, ვინა ყავ? ჯერ ის არ გაგიგავისო, 100 ყლით ნაკეთები ხარ, თათრის ლეგის და ფშავლის. შავი. უსათაური. ბოთოლად მერცხალაი ვარ, ქალთან ვათენებ ხის ძირსა. ქალი უკაცოდ ვერ გაძლებს, გელი კი გაიძლებს შიმშილსა. შავი. მერცხალა შაშ. შაშო მოგიტყან გაურბა, ამ შუა იანვარშია. არაციო და ზამთარში არც დადგებოდა ცაშია, უკან არ მობრუნდებოდა თებერვალში და მარტში. შავი. პაპიროზი და თამაქო. პაპიროზი და თამაქო, ორი ქალაქით მამაქო. მოდით ქალებო გაჩვენოთ ეს ჭიპი შემოდ რამაქო. შავი. ჭრელა უბილაური ფილიპეს. ფილიპეს წლის მილში შეეყო ასო და სოფლის სასმელი წყალი წაებირდა. სოფელს გაეგო და ფილიპე დაეჯარიმებინა. ის როგორ იყო ფილიპე, ჩიტა რო შეხყავ მილშია. 10 თუმან დაგათვლეინეს, მაგარა გეჭირა მჯიხშია. რა გაგიჭირდა ასეთი რო ყოფთი ქვა და კირშია. 10 თუმნად ყველა მოგცემდა, ენახე გასაჭირშია. შავი. აი თამადა ყოფილხარ, ენით ბულბულსა გეხარო. ნეტავი ჩემი ყლე იყო ამდენ ხანს ხეზე დგას. ყრუ გიორგის ნათქვამი. რუსულ ლექსიკონ ვიკითხე. 9 ჩავათავე ფურცელი. ისა მელა იყოფილა. ხო ვიყლე პის და მუტელი. ვახტანგ თვარელაშვილი და შენ. მე ისეთ მაგარ ბიჭი ვარ, მუშტით გავანგრევ კედელსა. შენ ხომ ჯელი ბიჭი ხარ, აი არ მომჭამო ბებერცა. უდამაყრელი ბიძა და შავლები. ისტორიას თქვენ მოუყვებით თუ? გუდამაყარში მოიტაცა გომეწველმა ბიჭმა, გომეწარი ფშავშია, გომეწრის ხელი. გოგო და მიყავს თავის სოფელში. გზად რო ამოიარა მაღაროს ხარში, იქ ეხლაც არის დუხანი და ადრეც იყო. სხედან ფშავლები და ფურს ეჭამენ. და ბიჭმა სთხოვა, ბიძა ჩემებო, მდევარი თუ წამოგვეწიაო, ცოტა შეაყოვნეთო, რომ ჯვრის წერო მომასწორო. კარგი შვილო, წადიო. არ გასულა 20 წუთი, ნახევარი საათი და აბა ცხენების ხარათხური გაისმა, ბიძა, გოგოს ბიძა მიადგა ამ ფშავლებს. ეკითხება ბიძა. რა ხან ფშავლები იყვნენ? იცის რომ ფშავლებს უნდა ლექსად მიმართო და არ შეთქვა ამაულიეს, ქალი მაპტაცეს დილასა. ვიხყავდათ გომეწარშია, იძახნენ ჯვარი წინასა. მალევე გადავეწევი, ხანჯარს ვიხმარებ რკინასა. მინამ შენ გადაეწევი, უკანას მასწყნენ წინასა. შირაკში ერთმა მეცხვარემ ხევის პირს ჩადგა ბინაო. იქვე მეზობლად ცხოვრობდა ვინმე ჩათალახი თინაო. თინამ მეცხვარე დაწყევლა თავის იმ ბოზი პირითა. სუა მოგიწყდეს ცხვარს რო ხაიზიდებოდნენ ვირითა. ეს რომ მეცხვარემ გაიგო დასწყევლა მყრალი პირითა. შენ რა მოგევსოს მუტელი თაბაშირი და კირითა. გამოდიოდე დილითა იყრეინებდე ჩხირითა. ცეცხლი ფუშურს გადაბურჩნულ. გაღმიდა შემოუქლია ბაბალესა და ლელასა. მუტლები დავაიაფეთ გეპატიჟებით ყველა. ხელავი, კურდღელავი. ეგრე იყო. ყვილმა უთხრა ყვილსა, შენ ვერ მაჯობებ ყვილსა. მე ჩუმად გავიპარები, შენ კი დაიწყებ ღმუილსა. ქართლი. ველი ეკატერინა ბიძინაშვილი. სოფელი გარბი. დიდედა ჩემი, დიდედა იყო. ხელაველი გოგოები, მუტელოგრო ჩოღროები, ევი ფოთოლი ფარები არ შეხვიდნენ გოგოები. ხელა. გამოცანე. გამოიცანე. მიდის, მოდის, იღრიჯება, დაჯდება და გაიცინებს. ო, ისა. ქალის სარცხვინელი. ის შაიბრალეთ ქალებო, იმაზე ცოდო რა არის. პირთაქვე დაკიდებული ორივე თვალით ბრმა არის. ადგება, გადავარდება, საცა ყველაზე ღრმა არის. გებრალებოდეთ ქალებო, ის ხომ სულ თქვენი ყმა არის. იმითვე დასაჩუქრდებით, ვინც გამოიცნობს რა არის. შემოუვარე კერასა, თითო შემეცი ყველას. წინჯის ქსოვი. ზემოდან დავადგი, ქვემოდან ამოვუჭირე, წინიდან მშრალი შევეცი, სველი გამოვიდე. რა გამუნაგიე. წინიდან შემოვარე, უკანიდან შევეცი. ეხსაცმელი. ყურებში ხელი წავავლე, ორი არშინი შევტენე. ჩეკმა. მოდი ბიჭო დავიცინოთ ხუჭა ვკნათო. ბანჯგლიანი ბუნჯგლიანი ერთმანეთს ავკრათო. რა იყო წამწამები. აჰა, ანდაზები, ო. აზნაური ჭატს არ აჭამს, რომ მოშივა ყლესაც მამჭას. ბავშვს თუ გაუცინეთ და რაქს გიჩვენებსო. ო. გოსყნე მუტელში თონდა, უი სად არიო? ერთი აყავება ძნელს აყავდებაო. ერთ კაცს ქვეშაფსიას წამალი უქნეს და ქვეშ ჩაიჯვაო. რაჭაში ქორწილში პატარძალმა დაამტკნარა და ასე დაიძახა. ნუ მოსაწლავი ვარ, მარე მანქანით და დავიცინებ.